მოკლედ, კიდევ ერთი საინტერესო ამბავი უნდა გაგაცნოთ. თაიმა მოკლედ გამოაქვეყნა მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების ათეული და ვეცდები ყველა მათგანზე გიამბოთ, მეტნაკლები ყველა ასე თუ ის ვიცით ეს ადამიანები. აქ განიხილება ასე ვთქვათ, ის ადამიანები, რომლების ქონებაც რეალურად მართლა დათვლილია და ისეთი ადამიანების, რომლების ქონებაც უბრალოდ წარმოდგენა შეგვიძლია გქონდეს რამდენია. და არის რამდენი პირველ ადგილზე რამდენიმე კონკურენტი არის, თუმცა ყველას ვეცდები ყველა მოკლედ გითხრათ. ასე იგი, ამ სიაში მოხვდა ერთ-ერთი, ვინც არის ცნობილი, ეს არის ჩინგის ხაენი და რომელიც ანუ მონღოლეთის იმპერიას მართავდა და მოკლედ და რომელმაც მოგთხარა და ამოგძვირკა და მოკლედ ჩვენი მოთხრა და მოკლედ ასე შემდეგ. კი ბატონო, აღოთ თლად მონღოლეთში თუ ჩავალთ, იქ ცუდი დიდი არ ვთქვათ, იმიტომ რომ ეწყინებათ რბილად რომ ვთქვათ, იმიტომ რომ მათთვის ეგ არის დავით აღმაშენებელი მოკლედ, ხო? დავით აღმაშენებელი და აბსოლუტურად ყველაფერი. ხო, პრინციპში. აქედან გამომდინარე, ჩინგის ყაენზე იქ ცუდი არ ვთქვათ, მაგრამ ნუ ხო ეგ იყო ის, ვინც იყო და საბოლოო ჯამში, როგორც თვლიან, ყველაზე მდიდარი ადამიანი შეიძლება და ყოფილიყო ის, იმიტომ რომ 100 ტრილიონი დოლარის ასე ვთქვათ, ქირებულების ეკვივალენტი. ხო, იმიტომ რომ აქ შედის მონღოლეთის იმპერია, ყველაფერი მისი იყო და მოდი ახლა და ნუ რა უნდა ვქნათ. მეორე ადგილები არ არის პრინციპში, უბრალოდ შემდეგი ადამიანი, ვინც ვახსენოთ, ეს არის რა თქმა უნდა ბილ გეიტსი, მეორე ფიზიკურად ვერ იქნება. მისი ქონება, ანუ Microsoft-ის დამფუძნებლის ქონება დღესდღეობით არის პირადი ქონება 38.19 მილიარდი დოლარი, ხოლო მისი მთლიანი ასე ინვესტიციების რაოდენობა 133 მილიარდი დოლარია. არა უშავს რა. ხო, ასევე მოხდა ამ სიაში ალან რუფუსი, ეს არის მე-11 საუკუნის ინგლისელი, კი ბატონო, უილიამ დამპყრობლის დათესავი, აი ეს ადამიანი. რას აკეთებდა, რითი იშოვა ეს ფული? ნუ ახლა დამპყრობელიც კი არისო, დამპყრობლის დათესავი იყო, მაგრამ ამან ის ნახე რა ხდება, ფული და ძალაუფლება, ამან ფული აირჩია. და საბოლოო ჯამში გარდაცვალებისას მისი ქონება 11000 ფუნტი სტერლინგი იყო, რაც 194 მილიარდი დოლარი არის დღეს. შენ ასევე მოხდა ამ სიაში, ნუ რა თქმა უნდა, როკფელერი მოხდებოდა თავის თავად ხადია სტანდარტ ოილის დამფუძნებელი, რომელმაც 61 მილიარდი დოლარი შეადგინა მისმა ქონებამ. Ну, აქ უნდა ვთქვათ, როკფელერს ეკუთვნის უზარმაზარი როკფელერ ცენტრების, მისო მათ ოჯახს. როკფელერ ცენტრების შექმნა ამერიკის შეერთებულ შტატებში, უნივერსიტეტების, ასე რომ დიდი ქველმოქმედებიც იყვნენ როკფელერებიც. ასევე კიდევ ერთი დიდი ამერიკელი ქველმოქმედი და, ну, მილიარდების მქონე, 380 მილიარდის მქონე დაახლოებით, ეს იყო რა თქმა უნდა ენდრიუ კარნეგი, US Steel-ის დამაარსებელი და მფლობელი და ერთ-ერთი დიდი ქველმოქმედი, ესეც იყო თუნდაც კარნეგი ჰოლი რაღაა, აი ახლა ჩანს კიდეც, რომელიც ასევე მის ინიციატივით არის შექმნილი. ახლა გადავიდეთ კიდევ ერთ ადამიანზე, რაოდე გასაკვირიც არ უნდა იყოს, ეს არის ვინ? იოსებ სტალინი. კი ბატონო, გამოთვალეს ექსპერტებმა, რომ მასაც ვერ დათვალეს თავის თავად ხადია, ახლა ქონების დეკლარაცია და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაფერი შეეძლო 15 სახელმწიფოს შეწედები. ანუ როგორც ჩინგის ხანს ჰქონდა მთელი ქვეყანა, მისი იყო და ასე დათვალეს. იოსებ სტალინი შეიძლება ასე ვთქვა, კი ბატონო, მოხდა ეგეც. ნუ მოკლედ რამდენი იყო? ხო, 7.5 ტრილიონი დოლარის ღირებულების ქონება ჰქონია მას. ნუ ხო, ვერ შევედავებით. შემდეგი, ესე იგი, დაახლოებით იმავე მიზეზით და იმავე მიზნებით მოხდა ინდოელი იმპერატორი აქბარ პირველიც, იმიტომ რომ ვერ დათვალეს თუ რაც დათვალეს, დაახლოებით ამდენი იყო, ეს იყო 21 ტრილიონი დოლარის ქონება ინდოეთის იმპერიისა და ნუ მოხდა მოკლედ ეს ადამიანიც, თუ ღმერთ კაციც მოკლედ ამ სიაში. ასევე ჩინეთის იმპერატორი შენ ცუი, რომელიც მე-11 საუკუნეში მართავდა იმპერიას და ეკონომიკური ამ სოფლიო ეკონომიკური წარმოების 20-25% თავის ანგარიშზე იწერდა, 30 ტრილიონი დოლარი უფიქსირდება საბოლოო ჯამში ანგარიშზე. ხო, ასე ვთქვათ, რაბარათი გაუძლებს იმას არ ვიცი, მაგრამ ხო. ასევე ოქტავიანე ავგუსტუს პირველი, რომის პირველი იმპერატორი მოკლედ ავგუსტუსი, იულიუს კეისრის საყვარელი შვილი არ ყავდა, მაგრამ ნუ ვინც შვილობილი, ხო, რომის პირველი იმპერატორი 4.6 ტრილიონი ამერიკული დოლარი უფიქსირდებოდა, რომ ქონოდა რაღაცა რომულუს პარატუს რაღაცა ესეთი რომ ქონოდა. და ყველაზე დიდარი ადამიანი მსოფლიოში იყო ვინ? აფრიკელი მანსა მუსა.
ხო, შენ მითხარია მის შესახებ, ადე. ხო, მოკლედ ყოველთვის ყველაზე მსხვილი მწარმოებელი იყო ეს ერთი. შემდეგ ხმელთაშუა ზღვის და აფრიკის სავაჭრო გზებს აკონტროლებდა ეს ორი და საბოლოო ჯამში BBC-ზე წავიკითხა, რომ ექსპერტები უბრალოდ ვერ შეჯერდნენ რამდენი ნოლი დაეწერათ მისი ანგარიშისთვის და თქვეს, რომ მისი ქონება უბრალოდ აღურაცხეს. ყველა ნოლი მიუწერეს ყველა ნოლი, ხო, ერთი და ყველა ნოლი. მოკლედ მე-13-14 საუკუნეებში მართავდა ეს აფრიკას, მოკლედ, ნუ ცენტრალურ აფრიკას ძირითადად. კარგი, ახლა მოდი რეკლამაზე გავიდეთ.